მოგესალმებით, მე გახლავართ ჩალვა. დღეს შევეცდები დავიწყო CMS-ის აწყობა MVC სტრუქტურით. Როგორც ხედავთ, მე ვიყენებ PHP Storms. Შეგიძლიათ თქვენს გადმოწეროთ ეს პროგრამა. Ახლა კი გავხსნათ ახალი პროექტი. Create new project. Da, proiectul დავარქვათ სახელი CMS. Avertiot empty project-i და დავაჭიროთ OK-ს. Ველოდებით პროექტის შექმნას. Ჩემი კომპიუტერი ცოტა სჭედავს, რადგანაც ვიდეოს ჩაწერა მიწევს ვირტუალურ კომპიუტერზე. Შესაბამისად, დროდადრო შეიძლება მომიწიოს ვიდეოს გათიშვა რამოდენიმე წამით, რომ დიდი დრო არ წაიღოს ვიდეოს ყურებამ. Am შემთხვევაში გაიხსნა უკვე პროექტი, შეიქმნა და გაიხსნა. Პირველ რიგში, სანამ დავიწყებთ პროექტის აწყობას, გავხსნათ ერთი ფაილი, new file. Დავარქვათ მას notes.txt. Da, am file și mi-a ofțer concretul șemtxoeps, concretul file-ebis informația asta, ase shemdeg da ase shemdeg rats, auțilebelia rom texturat gamousaxo. Chven shemtxoeshi ekhla gvchirdeba rom chamozerot tu ra strategii tuna avatsqot es proekti. Anu davatserot sataulat strategia. Am strategit miqvebit chven bolomde da shevknit mtel proekts. Pirlo rikshi dakvchirdeba MVC structura meore CMS-is funcționali. Gergerobit es ori, shemdeg kidev gavagzelebt, ra tkma unda, ak mesami aris მონაცემთა ბაზები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Აქ მეორე იყოფა კიდევ ბევრ ნაწილად და ასე შემდეგ. Ჯერჯერობით ეს კონდეს გავთიშოთ ეს ფაილი და დავიწყოთ როგორც აქ ეწერა MVC სტრუქტურით. MVC სტრუქტურა რომ ავაწყოთ, ამისთვის საჭიროა პატარა მცირე რაოდენობის ფაილების შექმნა. Პირველ რიგში ჯერ ავაწყოთ ზოგადი სტრუქტურა და შემდეგ გადავიდეთ კოდირებაზე. Შევქნათ ერთი PHP ფაილი index.php. Am indexში, index file-ში მოხდება ძირითადი საწყის ინფორმაციის ანალიზი. ასევე გვჭირდება ერთი ახალი PHP ფაილი config php. გვჭირდება ასევე ერთი საქაღალდე
directoria da orkvat mas application application aseve am application shi gvirdeba sami sakagalde models views the controllers controllers ამასთან ერთად აქ გვჭირდება root directory-ში გვჭირდება ერთ საქაღალდე libraries ასევე გვჭირდება public საქაღალდე public ამ public საქაღალდეში გვჭირდება სამი საქაღალდე CSS-ი GSE da image GS da image an image ასევე გვჭირდება ერთი DB anu database ეხა library-ში გვჭირდება რამოდენიმე PHP კლასი. დავაჭიროთ, გავხსნათ PHP კლასი, ახალი PHP კლასი. ამას დავარქვათ პირველ რიგში bootstrap. ეს იქნება მთავარი თავარი კლასი საიდანც მოხდება მისამართების გაშიფრვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ დაგვჭირდება ასევე ასევე გვინდა ერთი კლასი კიდევ მოდით გავამზადოთ ძირითადი კლასები წინასწარ. გვჭირდება sessions კლასი. გვჭირდება cookies კლასი. გვჭირდება ასევე გვჭირდება model view controller controller გვჭირდება ასევე ერთი კლასი generate კლასი ანუ გენერაციებს გავაკეთებთ ახლა გვჭირდება ასევე login კლასი login login კლასი კიდევ გვინდა ერთი კლასი language სულ ეს არის ჩვენ ძირითადი კლასები შემდგომში უფრო
დაწურლებით სათითაოდ გავივლით ამ კლასებს, ბევრს კიდევ დავუმატებთ ახალს. ეს არის ძირითადი ბიბლიოთეკები. რაც შეეხება ფუბლიკში, CSS-ში გვინდა new file და default წერტილი CSS. რაც შეეხება JS, JS-ში გვჭირდება jQuery. ამისთვის შევიდეთ, გავხსნათ ბრაუზერი და შევიდეთ jQuery.com-ზე. jQuery.com. მე უკვე საკრეფილი მაქვს, შესაბამისად პირდაპირ შევალ jQuery.com. როგორც ხედავთ, პირდაპირ შევდივართ. ჩემთან უკვე ჩატვირთა, იტვირთება უკვე გვერდი და აქ პირდაპირ მთავარი გვერდიდან გვაქვს საშუალება, რომ პირდაპირ გადმოუწეროთ ეს ჩვენი ბიბლიოთეკა. დავაჭიროთ download jQuery-ს და გადავიდეთ download-ის გვერდზე. შემდეგ აქ გვაქვს რამოდენიმე ვარიანტი. ჩვენ გვჭირდება jQuery 2x-ი და uncompressed development-ი გვინდა ჩვენ. ეს არის სრული ვერსია. compressed-ს თუ ავირჩევთ, ეს იქნება mini ვერსია, ასე ვთქვათ. შეგიძლიათ mini-ს გამოიყენოთ, მაგრამ მე full ვერსია მირჩევნია ყოველთვის. ჩემი პროექტი არის desktop-ზე, localhost, CMS-ი, public, JS და save. ეს არის jQuery 2 და ასე შემდეგ. აქ მე ხამას ჩავკეცავ PHP Storms და სახელს შეუცვლი mac.js files. დავარქმევ უბრალოდ jQuery-ს სამომავლოდ, რომ ადვილად გამოვიყენო jQuery. შემდეგ ამასთან style-ში, ანუ CSS-ში, მე აქ მაქვს გამზადებული ფონტი, web ფონტი. გავალამაზებ ტექსტებს ჩემ საიტზე, ამ CMS-ზე. შესაბამისად აი ამ 4-ვე ფორმატის ფაილს მოვაკოპირებ და გადმოვიტან აი აქ ჩემს პროექტში. და ამ ფონტებს მოყვება font face-ი, რომელსაც შემოვიტან ჩემს CSS-ში. გავხსნი ახლა მე ამ ჩემს ფონტის font face, ანუ CSS კოდს. ავაკოპირებ და შევიტანოთ ჩვენს default CSS-ში. ჩაუპასტოთ აქ. ვიმეორებ, ჩემი კომპიუტერი ცოტა სჭედავს, რადგანაც მე მიწევს ვიდეოს ჩაწერა ვირტუალურ მანქანაზე და შედარებით პროცესი უფრო ნელია. ესენი გავალამაზოთ, ესე. შემდეგ მოდით CSS-ი ბოლომდე დავასრულოთ. პირველ რიგში CSS-ში უნდა გქონდეს ეგრეთ წოდებული reset კოდი. ანუ ეს არის CSS-ის კოდების
ჯგუფი, ასე ვთქვათ, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ გავანულოთ ყველანაირი პარამეტრი და შესაბამისად ეს მოგვცემს საშუალებას, რომ ყველა ბრაუზერზე გამოვიტანოთ გამოსახულება ერთნაირად. მე ეს კოდიც, რა თქმა უნდა, მზად მაქვს უკვე. ვაკოპირებ ამას, ამ კოდს, და ვინახავ ჩემს პროექტში. შემდეგ აქ აი ამას მოხსნი. ფონტის ზომა 100% იყოს. შემდეგ აქ მაქვს ორი ერთნაირი კონტენტი. ერთი არის ბჭყალებით და მეორე არის ნონე. ორივე ერთი და იგივეს ნიშნავს. შესაბამისად ერთ-ერთ მათგანს მოუხსნი და ცოტა შემოვალამაზებ, ანუ ახლოს მივიტან. ამ ხელა დაშორება რომ არ გქონდეს. და ესეც ჩვენი reset კოდი. შემდეგ CSS-ი გასაგებია, JS-ში გვაქვს ჩვენი jQuery-JS-ი. ეხლა რა შეიძლება application-ში? აქ view-ში გავაკეთოთ ერთი PHP ფაილი, header. გავაკეთოთ კიდევ ერთი ფაილი, footer. footer. შევქნათ ერთი მთავარი, ერთ საქაღალდე, ანუ ის ამ საქაღალდის სახელი იქნება მთავარი გვერდის სახელი. მაგალითად, ეს იქნება main home თუ რაც იქნება. ჩემ შემთხვევაში დროებით დავაწერ main-ს, უკვე როდესაც გადავალ CMS-ის ფუნქციონალზე, იქ უკვე შევცვლი ძირითადი ფაილის დასახელებებს. და ამ main-ში შევქნათ ერთი PHP ფაილი, დავარქვათ index. აქ დავაწეროთ თავარი გვერდი და შევინახოთ ფუთერი დროებით არ გვინდა, ჰედერიც დროებით, არა, ჰედერიდან დავიწყოთ. გავაკეთოთ HTML კოდები, doc type HTML. HTML. Oops. Long n. Udris n's. შემდეგ გვინდა head. Head-ში გვინდა meta tag-ი, char set, udris UTF 8-ს. და დავხუროთ ეს meta tag-ი. შემდეგ გვინდა title. თავარი დავაწეროთ ამას. შემდეგ გვინდა link href udris, ეს არის public, დახრილი ხაზი, css, და default css, public
დახლე ხაზი CSS, დახლე ხაზი default წერტილი CSS ფაილი, media screen media screen type text CSS relation style sheet relation style sheet მე მგონი მეტი აქ არაფერი არ გვინდა ტიპი relation-ი კი მეტი არაფერი არ გვინდა აქ და გვინდა სკრიპტი ერთი წუთით გვჭირდება კიდევ ერთი ტეგი script type text javascript text javascript და src ამ შემთხვევაში გვჭირდება src და ეს არის public js jQuery წერტილი js და დავხურეთ ჩვენი სკრიპტი ასევე გვჭირდება body tag-ი body ამ body tag-ში გვჭირდება div id container ანუ ეს არის მთავარი კონტეინერი შემდეგ გვინდა div id header header აქ დავწეროთ header გვინდა მოდით გავაკეთოთ ესე ამ header-ში გვინდა ერთი div კიდე div id ups div id head box ესე გავაკეთოთ და აი აქ ჩავწეროთ header შემდეგ ეს არის header-ი შემდეგ გვინდა div id content თითოეულ მათგანს ჩვენ რა თქმა უნდა განვიხილავთ ეს არის კონტენტი და გვინდა ერთი div div id footer footer-შიც გვინდა div id foot box ეს იყოს footer ახლა აი აქედან მოყოლებული ეს ყველაფერი ავიღოთ ხათ გავუკეთოთ და ეგ გადავიტანოთ footer-ში footer-ში აქ ცოტა შემოვასწოროთ ეს ყველაფერი ასე შემდეგ ასე
კიდევ გამოწიოთ. Და კიდევ ერთი გამოწიოთ. ესე. ეხლა ეს გავთიშოთ დროებით. Რა შეიძლება კონტენტს? Ეს მოხსნათ და აი აქ სად არის ინდექს, ინდექსში ჩავწეროთ თავარი გვერდი, კი ბატონო არის. Ეხლა მოდელში გავაკეთოთ ერთი PHP კლასი. Main ქვედა ტირი model. დავიმახსოვროთ რომ მოდელები იწერება ფაილის სახელი და შემდეგ სახელის შემდეგ ქვედა ტირი model. Ანუ კონკრეტული სახელი და შემდეგ ქვედა ტირი model, რომ გამოყოფილი იყოს კონტროლერისგან, რადგან კონტროლერის სახელი გახლავთ ჩვენ შემთხვევაში main. Okay. Ეხლა აი აქ კონტროლერის სახელი როგორც ვთქვით არის main. Main. Ეხლა რა შეეხება კონტროლერს? Main კონტროლერში გავაკეთოთ ესეთი რამე. სანამ აქ მოვალთ. Ანუ თვითონ კონტროლერს გავუკეთოთ extends controller. Და აი აქ public function construct-ში ჩაუწეროთ parent construct. Ანუ ეს ნიშნავს რომ ამ კლასში უნდა შემოიტანოს ინფორმაცია კონტროლერისგან, აი ამ კონტროლერიდან უნდა შემოიტანოთ ინფორმაცია, აი ამ მთავარი კონტროლერიდან და აი ამ კონსტრუქტორში უნდა შემოვიდეს ინფორმაცია ამ კონტროლერის კონსტრუქტორიდან. აქ გავაკეთოთ ერთი ფუნქცია public function index index. აქ ამ ინდექსის შიგთავს მოგვიანებით ჩავწერთ. ეხლა რას ნიშნავს თითოული კონტროლერი, რას აკეთებს თითოული ბიბლიოთეკა, რაც აქ გვაქვს. ესე იგი, დავიწყოთ bootstrap-ით. გავხსნათ ეს ნოუცი და ჩამოვწეროთ. bootstrap. ეს გახლავთ მთავარი ფაილი, რომელიც გვაძლევს საშუალებას გავშიფროთ მისამართები. ანუ მისამართის გაშიფრა. ეხლა რას ნიშნავს ეს? ჩვენი რეალური მისამართი უნდა იყოს, უბრალოდ ჩვენი მისამართი, რომელსაც კლიენტი დაინახავს, უნდა იყოს დაახლოებით ასეთი. http://2:2:2: რაღაცა ჩვენი დომეინი წერტილი com თუ წერტილი g თუ რაც იქნება. შემდეგ უნდა იყოს კლასის სახელი, რაღაცა მაგალითად main ჩვენ შემთხვევაში. შემდეგ უნდა იყოს ფუნქციის სახელი, მაგალითად
Crit. Da, შემდეგ უნდა იყოს ცვლადის სახელი, რომელიც ამ ფუნქციაში შედის. Მაგალითად, ვანო არ აქვს მნიშვნელობა, არა რაღაცა ცვლადის სახელი არის, ან მაგალითად კოფი. Და ბოლოს უნდა იყოს ენა, გვერდის ენა, მაგალითად კა. Ანუ ეს უნდა გაიშიფროს აი ამ bootstrap-ში და უნდა შემოიტანოს შესაბამისი ინფორმაცია. შესაბამისი ფაილი უფრო სწორად. Ეხლა სანამ bootstrap-ზე გადავალთ, აქ მთავარ root folder-ში გვჭირდება ერთი ფაილი. მისი სახელია წერტილი HT access. ანუ ეს ფაილი რას აკეთებს? ჩვენი რეალური მისამართი არის ესეთი. აი ეს მისამართი არის აი ასეთი. http 2:2:mydomain.com დახლი ხაზი ინდექს წერტილი PHP კითხვის ნიშანი, ანუ get ცვლადში მივიღებთ ამ ინფორმაციას, მაგალითად URL უდრის და შემდეგ უნდა იყოს სტრინგი, მაგალითად main, მაგალითისთვის ვამბობ ან ესე main crit coffee დაკა. ანუ ეს ინფორმაცია შემოდის URL ცვლადით, მაგრამ კლიენტს ანახებს აი ესეთი სახით. შესაბამისად ეს რომ გავაკეთოთ, გვჭირდება HTTPS-ის ფაილი. ჩავწეროთ rewrite engine on, ანუ გადაწერის ფუნქცია ჩავრთეთ. შემდეგ rewrite cond, ანუ გადაწერის უფლება, ეხლა სადა გვაქვს უფლება პროცენტი, request file name. შემდეგ გვინდა ესე, ანუ ძახილის ნიშანი, მინუსი და d, ანუ დირექტორია. შემდეგ ასევე გვინდა ეს სამი ცალი, გვინდა f, უკაცრავთ, ანუ ფაილი, და გვინდა l, ანუ line. შემდეგ, ანუ ეს არის გადაწერის უფლებები. ეხლა კი მივიდეთ თვითონ გადაწერაზე, ანუ გადაწერის ვარიანტ. დავწეროთ ესეთი რამე, rewrite ruler. შემდეგ გვჭირდება ახარისხების ნიშანი, გვჭირდება ფრჩხილები, ჩვეულებრივი ფრჩხილები. ჩავწეროთ წერტილი პლუსი და ბოლოს დოლარის ნიშანი. ეს ნიშნავს, წერტილი და პლუსი ნიშნავს, რომ ყველა ფაილი, ანუ ყველაფერი უნდა იყოს, ყველაფერს უნდა შეეხოს ეს ინფორმაცია, და ეს ნიშნავს, რომ subfolder-ებსაც შიც უნდა შევიდეს. შემდეგ ჩავწეროთ ჩვენი რეალური მისამართი, index წერტილი PHP კითხვის ნიშანი
URL udris da dolari erti. Imitom rom ak aris mkholod erti tsulade, shesabamisat chauzerot dolari erti. Da shesabamisat bolos miwazerot QSA mzime eli. Ეს ნიშნავს, რომ ეს არის ბოლო ბოლო ბრძანება, ანუ იქამდე ჩვენ ნახეთ, რომ გამოვიარეთ უფლებების მიცემა და ბოლოს გადაწერის საშუალებაც ჩავწერეთ. Ехла, ану, хэштег сеси мзада гвакс. Ехла гадавидет индексзе. Индексში გვჭირდება конфиги, რომ შემოვიტანოთ, ანუ request упс, патарасоებით request config .php. Da, შემდეგ უკაცრავად request ara require ire ეს შემდეგ ახლა ასევე გვჭირდება რომ შემოვიტანოთ აი ამ library-ის ყველანაირი ინფორმაცია, ანუ ყველა კლასი. Აქ არის ძალიან ბევრი კლასი, კიდევ ბევრს დავამატებთ, როდესაც CMS-ის სისტემაზე გადავალთ, ფუნქციონალზე უბრალოდ. Შესაბამისად, აი აქ ინდექსში მომიწევს ძალიან ბევრი რეკვირე ჩამოწერა. Საქმე რომ გამვიმარტიო და კოდიც პატარა გამომივიდა შედარებით, გამოვიყენოთ SPL register SPL auto load register function function ამ ფუნქციაში შემოვიტანოთ კლასის სახელი და კლასის სახელი და შიგნით უკვე შემოსულ კლასში გავაკეთოთ require require ესე იგი ჩვენ გვინდა libraries libraries slash წერტილი class ანუ ეს შემოსული ცვლადი წერტილი PHP გაფართოებით. Ანუ როგორც კი შემოვა რაიმე ინფორმაცია კლასზე, როგორც კი კლას მოვითხოვთ, ავტომატურად მიადგება აი ამ საქაღალდეს და შესაბამისად შემოიტანს კლას. Ехла, ჩვენ აქ გვაქვს Bootstrap-ი, აი ამის გარდა თითქმის ყველა კლასი ავტომატურად მუშაობს. უმეტესობა კი სტატიკური არის, ანუ სტატიკური ფუნქციებით იქნება. შესაბამისად, Bootstrap-ს გავუკეთოთ ესეთი რამ. შემოვიტანოთ ერთი ცვლადი app მაგალითად და ეს უდრის new bootstraps
შესაბამისად მოხდება პირველ რიგში bootstrap-ზე დაკონექტება. Ეხლა რა ხდება bootstrap-ში? Ესე იგი, კონსტრუქტორში ჩავწეროთ ესეთი რამ. Პირველ რიგში შემოვიტანოთ ჩვენი URL ინფორმაცია. URL უდრის URL სლოტი უდრის. Შევამოწმოთ არსებობს თუ არა get URL is set. Get URL an ანუ თუ არის get URL-ი, ეს აი ამ URL ცვლადს გაუტოლებს ეგრევე, თუ არა და get URL უნდა იყოს 0. Null. Goni ეს ხაზი გასაგები არის. Გადავიდეთ შემდეგზე. Ეხლა იმისთვის, იმიტომ რომ ამ URL ცვლადის ინფორმაცია შეიძლება კლიენტმა ხელითაც ჩაწეროს, ამისთვის გვჭირდება white space-ებისგან გასუფთავება. Მაგალითად URL udris r trim da şemdeg url zime da dakhili khazi anu slash anu i am symbolus tan sheileba klientma როდესაც ხელი შეყავს ინსტინქტურად გააკეთოს მაგალითად აქ პრაბელი ან აქ გააკეთოს პრაბელი ინსტინქტურად ეს white space-ები ანუ ცარიელი ადგილები გასუფთავდება აი ამ დახრილებთან და არა მარტო დახრილებთან და ბოლოს გავაკეთოთ მასივი URL უდრის შემოვიტანოთ მასივში explode დახრილი ხაზი და URL ანუ ეს რას ნიშნავს? ჩვენ აქ გვაქვს გაყოფილი სლეშებად ეს ჩვენი ცვლადები. შესაბამისად ვეუბნებით რომ თითოეულ სლეშთან გააკეთე ახალი ინფორმაცია ჩვენს მასივში. მაგალითად main-ი ჩვენ შემთხვევაში იქნება URL 0, შემდეგ create იქნება URL 1, ეს იქნება URL 2 და ბოლოს ეს იქნება URL 3. შესაბამისად შევამოწმოთ თითოეულს. ეხლა პირველ რიგში ჭირდება რომ შევმოწოთ საერთოდ არის კი გვაქვს კი URL-ი, ანუ get URL შეიძლება იყოს 0. შესაბამისად შევმოწმოთ if empty URL 0 машин require და რა ჩვენ გვჭირდება main
წერტილი PHP. Მაგრამ მაინც წერტილი PHP გვჭირდება, რომ შემოვიტანოთ აპლიკაციებში კონტროლერებიდან. Ანუ IIS მაინც წერტილი PHP გვჭირდება. შესაბამისად, მოდით ამდენ რომ არ წეროთ ბევრჯერ, ვინაიდან და რადგანაც ამ მისამართების ჩაწერა ბევრჯერ მოგვიწევს, კონფიგში გავაკეთოთ ესეთი რამე. PHP-ს აქვს ძალიან კარგი ფუნქცია, ეგრეთ წოდებული კონსტანტა, ანუ ერთჯერადი ცვლადი, რომელსაც მე ვეღარ შევცვლით, ანუ ერთხელ შეიქმნება და ყოველთვის იქნება. გავაკეთოთ define და პირველ რიგში დავარქვათ domain. გავაკეთოთ domain-ი. ჩვენი domain-ი არის http://localhost დახრილი ხაზი CMS. ანუ ეს არის, როდესაც მე შევალ ამ საიტზე. თუ თქვენ გაქვთ თქვენი დომენი, შეგიძლიათ პირდაპირ აქ თქვენი დომენი ჩაწეროთ. ეს არის უბრალოდ ჩემი პროექტის საქაღალდის მისამართი, რომელთაც პირდაპირ მექნება წვდომა. შემდეგ აქ გამოვტოვებ ადგილს, რადგანაც ბაზის ინფორმაციები შემოსატანი მაქვს აქ. მოდით გავაკეთოთ define. აქ გვაქვს controllers, შესაბამისად მოკლედ რო დავწეროთ controls, ეს არის application controllers და slash-ი. არ დაგავიწყდეთ ბოლოში სლეშები, რადგანაც შემდგომში, როდესაც ჩვენ ჩავწერთ, გამოვიყენებთ ამ ჩვენს მისამართებს, რომელიც კონსტანტაში გვაქვს მითითებული, არ მოგვიწიოს ცალკე სტრინგში დამატებით სლეშების წერა. ასევე შემოვიტანთ მოდელს define. Models, ესეც არის application slash და models და გვაქვს კიდევ ერთი views. Define. Views. Da, ეს არის application views. Შემდეგ ამასთან მოდით შემოვიტანოთ ინფორმაცია CSS JS image-ებზე. ანუ ერთი გავაკეთოთ define, ეს იყოს CSS-ი მაგალითად, და ამის value იყოს ესეთი, არა application, არა public CSS. შემდეგ define მაგალითად JS, და ეს იყოს public JS. შემდეგ define img,
define img public images are image da ayak css slash damiqebile Constantebi principii morcit cercerobit, meteor cerceba cercerobit, șende ideu probeur constanta scaua cateb darțum nebulior, aiac echla, ai bootstrap și aiac caua catot. Controls ese, controls. Mind certainly PHP. Shemdeg kuchirdeba controller udris new mind new mind da shemdeg kuchirdeba setiram controller index da return false ehla ra aris es index funkcia ra aris es chveni index funkcia rodesats chven Aiac views și au gătit IS folderi mine, dar și în ce au zărit indexi, index certili PHP. Mă gândit rom es file-i sta sa heleba, aris, isim tawari clasi sta sa heleba, romelits, tsudoma gwekneba, პირველად ანუ როგორც კი საიტზე შევალთ შესაბამისად მაინში შესული უკვე ცნობა ექნება ინდექსზე ეხლა როგორ უნდა გავაკეთოთ ეს libraries გავხსნათ view php აქ კონსტრუქტორი არ გვჭირდება მაგრამ გვჭირდება render Echla, ra unde gawaketot rendershi. Rendershi unde shemovit anot tladebi name da kuchirdeba meore tladi no include udris false. No include tladi aris gamogvadgeba im shemtkhovashi tu chveni faili ar arsebobs an nu ragats errori aris kavshirtan dakavshirebit შესაბამისად თუ no include არის false და უნდა მოხდეს ჩვეულებრივად სტანდარტული კავშირი ხოლო თუ true არის უბრალოდ თუ true არის უნდა მოხდეს სტანდარტული კავშირი თუ false არის შეცდომა ანუ დავიწყოთ if no include udris truth require tam es aris view Vives, certainly, name, ara, ukazhavat, Vives, ara, controls,
წერტილი name წერტილი PHP. სხვა შემთხვევაში ანუ თუ ფალსი არის მაშინ უნდა მოხდეს ჩვეულებრივი კავშირი require require ჭირდება viv vivs წერტილი header წერტილი php პირველ რიგში ეს შემდეგ require vivs vivs წერტილი name წერტილი წერტილი PHP და require leaves წერტილი footer წერტილი PHP აი აქ controller არა view s აჰა ანუ თუ true არის no include თუ არ არის შემოტანილი შესაბამისად უბრალოდ დააკავშირებს აი ამ index files მარტო index files ხოლო თუ არის შემოტანილი თუ არსებობს ეს ფაილი მაშინ headers footers და აი ამ index files გაერთიანებს შესაბამისი თანმიმდევრობით როგორც აქ ჩამოწერეთ ეხლა აი აქ main-ში უკაცრავად აი აქ main php-ში index ფუნქციაში ჩავწეროთ ესეთი რამ this viv render და ეს უნდა იყოს main index ეხლა რა შეეხება კონტროლერს ეხლა აი ეს view როგორც ხედავთ აქ მომცა ერორი პროგრამამ ძალიან კარგი იმიტომ რომ მართლაც შეცდომა არის როდესაც ჩვენ აქ უთითებთ რომ კონტროლერიდან შემომიტანე ინფორმაცია და კონტროლერში არაფერი არ მიწერია შევიდეთ თავ კონტროლერში და აი აქ ჩაუწეროთ ესეთი რამ this viv udris new viv ახლა ნახოთ თუ ისე გვაქვს შეცდომა აი main php-ში რა თქმა უნდა აღარ აქვს აქ შეცდომა რადგანაც აქ უკვე მითითებული გვაქვს კონტროლერში თუ საიდან უნდა შემოიტანოს ეს ინფორმაცია ეხლა კონტროლერში ასევე გვჭირდება ერთი ფუნქცია public function load model და
am luat model și unde ca o cătut. Și am uitat not țuladi name anu modeli saheli da și au mulțumut arsebobs tu ara es file es model ca o să ne tăcăl țuladi path udris pas udris models models certili name certili kvedatire model certili php როგორც გახსოვთ მე გითხარით რომ მოდელებში ანუ კონტროლერის სახელს წერთ და შემდეგ აუცილებლად ბოლოში უწერთ ქვედატირე მოდელს რომ განვასხვაოთ კონტროლერისგან. ეხლა შევმოწმოთ if file exists path tu es file-ი არსებობს მაშინ require path ანუ შემოიტანე ეს მოდელი შემდეგ გავაკეთოთ control არა model name model name უდრის name წერტილი კვედატირი model ესე შემდეგ this model udris new the model name და რადგანაც ეს არის კლასი აქ უნდა გავუკეთოთ ფრჩხილები სულ ეს არის ჯერჯერობით ეხლა დაუბრუნდეთ ისევ ჩვენს bootstraps ანუ main-ი აღარ გჭირდება ჯერჯერობით config-ი იყოს გახსნილი აქ შევამოწმეთ თუ არ არის URL 0 მაგრამ უფრო სწორად თუ ცარიელია URL-ი საერთოდ ეხლა ნახოთ თუ ანუ სხვა შემთხვევაში ფაილი უდრის ესე იგი controller controller controllers წერტილი URL 0 წერტილი PHP ეხლა if file exists exists და file თუ ეს ფაილი არის მაშინ require file else სხვა შემთხვევაში ეს უნდა იყოს შეცდომა ანუ აი აქ გავაკეთოთ ერთი ახალი ფუნქცია function error
დროებით უბრალოდ ფუნქციად დარჩეს ესა. შემდეგ შევავსებთ. Და აი აქ ჩავწეროთ this error. Შემდეგ რა ხდება? Შეცდომა დააფიქსირეთ, ან შემოვიტანეთ ფაილი უკვე და ეხლა controller udris new URL nulli და რადგანაც ეს არის კლასი შესაბამისად ესე გავაკეთოთ ფრჩხილები. Შემდეგ გვჭირდება load modeli controller load model URL nulli და ასევე გვჭირდება language. Ეხა language კლასში დროებით გავაკეთოთ ესეთი რამე. This language this languages udris udris მაგალითად arrays ანუ massives მაგალითად ეს იყოს ka ru და n მომავალში ამ ყველაფერს შევიტანთ უკვე ბაზაში. ჯერჯერობით ვიმუშაოთ ლოკალზე. როდესაც უკვე CMS-ის ფუნქციონალზე გადავალთ, იქ უკვე ბაზასაც გამოვიყენებთ. ეხლა აქ გვჭირდება ერთი ფუნქცია public function function is set long name შემოვიტანთ name-ი და შევმოწმოთ if in array ანუ თუ არის massive-ში და რომელ massive-ში this languages და რა უნდა იყოს აქ name udris trues then return true true else return false ძალიან კარგი ეხლა bootstrap-ში აქ გვჭირდება lang udris new language ეხლა გვჭირდება რომ შევმოწმოთ
unde dăuitor ce mă trebuie URL samidan. Ratom, esaris, ce e de maximaluri, anu, poelaze polo, tladi, anu, esaris URL nuli, maini, merealis URL erti, URL ori, da, aris URL sami. Și să vă amintesc și eu mă zot. If is set if is set URL summy to aris URL summy machine ezegi vamoțmet lang is set length ta URL sami ehla es gauketot check length udris amas if to check lengthy udris truth machine გავუკეთოთ რაღაც აქ სტატიკური ცვლადი ერთი public static length უდრის კას მაგალითად ანუ სტანდარტულად კას უდრის static public static length storia ratom sertsadot ertsi tsotit public static tsladis saheli ar mimizeria length anu staticuri tsladi gavaketet da tu aris masivshi anu gvaqs egena mashin lang staticuri tsladi gamoizakhot es lang udris url sums else სხვა შემთხვევაში ეს არის ერორი this error შემდეგ როდესაც ამ errors დავამუშავებთ error ფუნქციას უკვე აი აქ ამ ფუნქციას მიუთითებთ numbers და იმ numbers მიხედვით ამოიტანს შესაბამის შეცდომას ეხლა ეს თუ არის URL 3 სხვა შემთხვევაში ანუ თუ არ არის URL 3 არ არსებობს შევამოწმოთ თუ არის URL 2 is set URL 2 ეხლა ისო პირველ რიგში ვამოწმებთ languages მხოლოდ აქ ვაკეთებთ ესეთ რამეს
თუ არ არის ეს language-ი, მაშინ აქ ჭირდება controller URL 1 ეს არის კლასის სახელი და უფრო სწორად ფუნქციის სახელი და ფუნქციაში შევიტანთ URL 2 თუ ესეც არ არის ანუ URL 2-იც არ არის else შევამოწმოთ ისევ language-ი ანუ ეს დავწეროთ ისევ სხვა შემთხვევაში controller URL 1 ups აქ მცირე შეცდომა ეხლა გავასწოროთ თუ არის URL 2 მაშინ აქ უნდა შევიდეს URL 2 აქაც უნდა იყოს URL 2 ხო else if is set URL 1 ანუ ესე და აი ეს ინფორმაცია ცოტა იქით გავწიოთ ანუ შემოვიტანეთ ეს URL 1 და else controller index ანუ თუ სხვა არანაირი ინფორმაცია არ მაქვს პედაპირ ინდექსი შემომაქვს ეხლა აქ მცირე ცვლილება ისევ სხვა შემთხვევაში აი აქ იქნება ანუ URL 0 URL 0-ზეც უნდა შევმოწმოთ ჩვენი language-ი თუ language არ არის შეიძლება ეგ language იყოს თუ n არ არის ესე და შემდეგ ეხლა აი აქ დაუბრუნდეთ ისევ თუ n არის მაშინ აი აქ უნდა მოხდეს თუ ეგ n არის მაშინ აი ესეც უნდა შესრულდეს თუ n არ არის მაშინ შეცდომა არის კი ბატონო შემდეგ წამოვედით სხვა შემთხვევაში თუ n არის მაშინ აქ უნდა შესრულდეს URL 1-ის შემთხვევა აი ეს language-თან ერთად სხვა შემთხვევაში უნდა შესრულდეს ესა კი ბატონო სხვა შემთხვევაში თუ URL 1 არის და აი აქ URL 1 URL 1 არის language-ი,
Машин. Ай эс. Унда იყოს. Ака, ану language-тан ერთად უნდა შესრულდეს ეგეც. Ту арада унда гакеттес эс. Эс შემთხვევა. Ану URL 1 URL 1 ფუნქციაზე უნდა მივიდეთ. Ეს არის ფუნქცია, შესაბამისად ეს უნდა იყოს. Შემდეგ წამოვედით სხვა შემთხვევაში, თუ სხვა შემთხვევა არის URL 0, თუ ეს არის ანუ ეს შემთხვევა არის, ეს არის URL 0. 0. Модит ესე გავაკეთოთ, უფრო მოკლედ რომ გამოვიდეს, if რაღაც ესე მოუყვებით, is set. Თუ არის URL 0. Машин შესულდეს ეს მონაცემი. ეს მონაცემი სხვა შემთხვევაში აქ ეს თუ არის URL 0, თუ არის language. Машин. Ай აქ ესეთი რამე უნდა გაკეთდეს, else. Და ай აქედან სადაც გვაქვს empty, ай ეს წამოვიღოთ, control x. ეს აღარ გვაინტერესებს. Ай ესე. Და ზუსტად იგივე ინფორმაცია უნდა შემოვიდეს ай აქაც. Რადგანაც თუ ეს არის language, მაშინ ჩაულებრიოთ უნდა მიადგეს პირდაპირ main page-ს. Ძალიან კარგი. Ეხლა თავის დასაზღვევად აი აქ URL 1-ზე, როდესაც ვართ, აქ გავაკეთოთ ესეთი რამე. If method exists, ანუ თუ არის ეს ფუნქცია, ახლა ის შევმოწმოთ. Controller, controller. Zime URL 1. Машин. Упс, აქ შეცდომა. URL 1. Თუ არის ესა, машин. Კაცროთ. აი ესე. Ctrl X. Control V. Else. Სხვა შემთხვევაში თუ არ არის ეს მეთოდი, თუ არ არსებობს ეს ფუნქცია, თუ არ არსებობს, მაშინ this error oops this error. Ძალიან კარგი. Შემდეგ აქაც URL alerts რომ ვაკეთებთ, სად იყო? აი აქ
აი აქ ესე გვინდა, იმიტომ რომ ეს არის ფუნქცია და იგივე გავმეოროთ. აი ეს მოვაკოპიროთ. If method exists. უბრალოდ აი ეს მოვაკოპიროთ, ჯობია. Copy. Da. Ais. Ძალიან კარგი. ყველაფერი თითქოს რიგზეა. ეხლა ერორს რა შეეხება? როდესაც ერორი გვაქვს, რა უნდა ვქნათ? აქ გავაკეთოთ ერთი ფოლდერი error. აქ ამ საქაღალდეში გავაკეთოთ index ფაილი ჩვეულებრივად, როგორც აქამდე უკვე გავაკეთეთ main-ზე index. ამ ინდექსში გავაკეთეთ, ჩავწეროთ this is an error. რომ რაღაც შეცდომა არის. შემდეგ models რა შეეხება, ეს იყოს PHP კლასი. Error model. Error model და კონტროლერიც error. კონტროლერს რა შეეხება, main-დან ყველაფერი გადმოიტანოთ, მოვაკოპიროთ და გადმოიტანოთ და უბრალოდ სახელები შეუცვალოთ. აი აქ. აი აქ ჩაუძებით error. შემდეგ აქაც გაუწეროთ error. ძალიან კარგი. Error-ი გავაკეთეთ. ეხლა აი ამ models რა შეეხება? Model-ში უნდა ჩაიწეროს ბაზის მონაცემები. მოდით დროებით მოდელს არ შევეხოთ. იყოს მოდელი თავის ადგილზე, როგორც არის. და აქ bootstrap-ში error-ში გავაკეთოთ ესეთი რამე. Require control controls controls error dot php. შემდეგ error ისა უკაცრავად controller უდრის new error. Error controller index index და return false. მოდით ვცადოთ ახლა ჩვენს local host-ზე შესვლა. აქ რაღაცა errors გვაძლევს და რა შეასაქმე ერთი წუთით. სადღაცას გვაქვს შეცდომა. If else else. კი ბატონო. მერე ეს თავდება.
აქა ამ ელს ის არის ელს ეს არის ემისი ეს არის ამ ელს ის ეს არის ამ ელს ის ეს არის აი ფუნქციის და ეს არის კლასის სწორია თითქოს ყველაფერი მაგრამ რატომ ხაც აქ მიჩვენებ შეცდომას აა ნახოთ ხო ნამდვილად შეცდომა არის ესე აა და მოდით ეს გავასწოროთ აა აქ პროგრამა რასაც გვეუბნება ეს error php არ არის შეცდომა შემდეგი აქ მაგი მაგას მოგვიანებით მივხედავთ აქ ნახოთ რა ხდება main წერტილი php არ არის შეცდომა აქ ნახოთ ინდექსი controller index სწორია add method მოდით გავუშვათ ჩვენი პროგრამა ანუ შევიდეთ საიტზე და ვცხადოთ რა გამოვა გავთიშოთ ეს ჩვენი jQuery-ის მისამართი აქ შევიდეთ localhost-ზე და ვარეფრეშოთ და შევიდეთ CMS-ში შევედით მთავარ გვერდზე და გვაქვს error-ი fatal error class index php not found online 17 bootstrap-ში პრობლემა დაახლოებით ვიცი სადაც არის აი აქ არის პრობლემა ანუ URL 0-ში URL 0-ში კი არა პრობლემა არის სამდელში #x-ში სავარაუდოდ და ამ პრობლემას მე ეხლავე გავასწორებ აი აქ index.php URL აი აქ გავაკეთოთ ესე უბრალოდ ეს ჩვეულებრივი ფრჩხილები უნდა იყოს ნამდვილად აქ მაგრამ აი აქ მიჩვენებს შეცდომას ნახოთ რა შეცდომას გვიჩვენებს თითქოს არანაირი შეცდომა არ არის. მოდით აბა ხელახლა დავარეფრეშოთ და ვცადოთ. class not found. not found. მოდით ახოთ main ანუ თავარ გვერდზე შევიდა inray aspect parameter to be array string given in online 15 ნახოთ languages აი აქა და online 15 აი აქ ეს არ გვჭირდება ეგ ისედაც 9-9 არის ანუ არის თუ არა და შევმოწმოთ in array aspect expects parameter to be array string
this languages და დანი ეს პირიქით უნდა cut პირიქით ვსადოთ ანუ ჯერ უნდა ცვლადი და შემდეგ მასივი ეს ვცადოთ. Aha, ეს გასწორდა. Ეხლა მაინის გარეშე ვცადოთ. Აქ შეცდომას გვაძლევს. Not found. Მაინის გარეშე, ანუ ეს არის შემთხვევა, როდესაც URL 0 არ გვაქვს. If is it URL 0 და ეს არის ხო URL 0 ანუ თუ language არის მაშინ require controls controls main წერტილი PHP new main კი ბატონო controller index კი ბატონო return false. Მოდით ეს return false პრინციპში ახალ გვინდა აქაც ეს არის controller index ანუ სხვა შემთხვევაში true თუ ეს არის თუ მისა ანუ თუ ეს language არ არის მაშინ უნდა მოხდეს რა controller index to language machine აი აქ მცირე შეცდომა ეს controller index-ი აქ უნდა იყოს ანუ თუ URL 0 ფაქტიურად არ აქვს მაშინ ეს უნდა იყოს მაგრამ ეს უნდა იყოს ქვემო else და return false. Და სხვა შემთხვევაშიც იგივეა. Მოდით ახლა ვცადოთ და ვარეფრეშოთ. Ანუ ცარიელი not found online 17. Modit machine ese uknat. Ise es ეს არის ის შემთხვევა, როდესაც არ არის ანუ if is it არის მაგრამ ცარიელია. შესაბამისად, აი ეს მოხსნათ. Cut. ესეც მოხსნათ. Და აი აქ ისევ გავაკეთოთ ეს. Სად ვიყავით? If file exists აი აქ. If empty URL nulli თუ ცარიელია URL nulli აი ეს return false. ეხლა ვცადოთ აბა და ვარეფრეშოთ.
Problema მოგვარდა, როგორც ხედავთ, ანუ პირდაპირ მთავარ გვერდზე შევიდა, აქ რომ main ჩაუწეროთ. Main. Oops. Cannot declare class main in my controllers main main 14 ცადოთ ანუ კონტროლერებში main php-ში არის რაღაც პრობლემაო მე 14 ხაზზეო ეს არის ეს ეგ მაგისპრალი არ არის როგორც ხვდები ეგ არის აი ამისპრალი ანუ index controller index is else I else controller index ara controller index აღარ გვინდა პრინციპში აქ დაჟე ამის შემოწმებაც აღარ გვინდა სხვა შემთხვევაში უბრალოდ ენაში ამოწმეთ შემდეგ ამ ენის შემოწმების შემდეგ უნდა მოხდეს ეს შემდეგ ეს და დაჟე სხვა შემთხვევაც აქ არ გვაქვს პრინციპში კი არა და გვაქვს მაგრამ აი ეს იყო ვაკეთოთ პრინციპში სხვა შემთხვევაც არ გვაქვს აი ეს თუ ჩეკლენგი უდრის ამას სხვა შემთხვევაში გვაქვს კი else სხვა შემთხვევაში უკვე ანუ URL ნული რეალურად გვაქვს ანუ გასწორდა ყველაფერი გავასწორე ანუ თუ URL ნული არის language-ი, მაშინ შესაბამისად URL 0 როგორც კლასის სახელი ცარიელია, შესაბამისად ეს აი ეს ზემოთ რომ გვიწერია ft-ის ფუნქცია, ეს ჩამოვიტანე და თუ ეს language-ი არ არის, მაშინ უნდა მოხდეს პირდაპირ index-ზე დაკავშირება. სულ ეს არის დღეისთვის ამ გაკვეთილისთვის სულ ეს იყო აი ჩვეულებრივად შევდივართ აქ main რომ მივაწეროთ შევდივართ ჩვეულებრივად მთავარ გვერდზე როგორც ხედავთ ჰედერი და ფუთერი ავტომატურად დაკავშირებულია ეხლა მოდით პრინციპში სანამ დავამთავრებთ ამ გაკვეთილს გავაკეთოთ კიდევ რამოდენიმე კლასი. კიდევ რამოდენიმე კლასი გავაკეთოთ. ეს language-ი აღარ გვინდა, კონფიგურაციის პარამეტრები აღარ გვინდა ჯერჯერობით. აი ეს სტატიკური კლასები გავაკეთოთ, სეზონი. უпростоრად ამ ყველაფერს სეზონს კუკიებს და მსგავს სტატიკურ კლასებს სტატიკური ფუნქციების შემცველ კლასებს გავაკეთებთ შემდეგ გაკვეთილზე